წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც კარდიოქირურგიასა და რეანიმაციას სახელმწიფომ უნიფიცირებული ტარიფები დაუწესა. ამ ნაბიჯით სახელმწიფო ჯანდაცვაზე მზარდი დანახარჯების მართვას ცდილობს, თუმცა ტარიფების გათანაბრებამ სამედიცინო სექტორი სერიოზული ფინანსური პრობლემების წინაშე დააყენა. სახელმწიფოს მიერ დეფიბრილატორების შეძენამ კარდიოქირურგიის მიმართულებით გაზრდილი ხარჯები დააბალანსა, თუმცა რთული მდგომარეობაა სხვა ოპერაციების კუთხითაც. პანდემიასთან ერთად სამედიცინო სექტორისთვის დამატებითი ტვირთი აღმოჩნდა გაუფასურებული ლარიც. თუ გალტისა და კურაციოს კვლევას მოვიშველიებთ, ჯამურად სექტორის ხარჯების 40%-ამდე სწორედ უცხოურ ვალუტაზეა მიბმული. სახელმწიფოს მიერ ლარში ფიქსირებული ტარიფები კი ამ გაუფასურებას ჯერჯერობით არ ითვალისწინებს. 520 დადგენილების ფარგლებში დადგენილი ტარიფების გადახედვის საკითხი დღის წესრიგიდან მოხსნა პანდემიამ, თუმცა არსებული ეპიდვითარების გათვალისწინებით კარდიოქირურგთა ასოციაცია საჭირო თვლის ჯანდაცვის სექტორში სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც დაიწყოს მსჯელობა. ამ მიზნით რამდენიმე ასოციაციამ უკვე მიმართა პარლამენტს და ჯანდაცვის კომიტეტს. ამ 520 დადგენილებას უნდა მოყოლოდა მერე სელექტიური კონტრაქტირება და DRG-ის სისტემაზე გადასვლა, რაც უბრალოდ მეტნაკლებად შეამსუბუქებდა ამ დარტყმას ჩვენ მიმართულებაზე ფაქტიურად, აი ძვირადღირებული ოპერაციები, სადაც არის სარკმლის ჩანაცვლება, პლასტიკები ინტერვენციაში, როგორც სტენტირებები, ხარისხიანი სტენტები და ასე შემდეგ. უკვე პრაქტიკულად წარმოუდგენელია ამ ვითარებაში ამ ოპერაციების წარმართვა. კარდიოქირურგიის გარდა მძიმე ფინანსური რისკის წინაშე დგას რეანიმაციული განყოფილებებიც, რომელთაც ასევე შეეხო 520 დადგენილებით განსაზღვრული ფიქსირებული ტარიფები. გალტისა და კურაციოს კვლევის ავტორების გათვლებით 520 დადგენილება საყოველთაო პროგრამის პროვაიდერების შემოსავლებს 5-7%-ით შეამცირებს. თუმცა ეს რიცხვი გაცილებით დიდი იქნება ნაკლებად დივერსიფიცირებული სამედიცინო დაწესებულებებისთვის. 700 ლარის ფარგლებში თუ იყო, დღეს არის 400. ხეჩინაშვილის კლინიკის ხელმძღვანელის თქმით, რეანიმაციულ მომსახურებაზე ტარიფები კატასტროფულად შემცირდა. შესაბამისად 520 დადგენილებით განსაზღვრული ტარიფები საფრთხეს უქმნის სექტორის ლიკვიდურობას და ფინანსურ მდგომარეობას, თუ სახელმწიფო ტარიფების კორექტირებას არ მოახდენს. იმის გამო, რომ პრობლემა მთელი სიმწავით დადგა დღის წესრიგში, 10-მდე კლინიკამ პრემიერის სახელზე წერილიც გააგზავნა. ჯგუფმა კლინიკების ისევ მიმართეთ წერილით უკვე თქვათ პრემიერს იმისთვის, რომ მთლიანად გუნდი იყოს ჩართული, დაინახონ ჩვენი პრობლემები და რაღაცნაირი მხარდაჭერა მოვიპოვოთ. ჯანდაცვის სპეციალისტებს ტარიფიკაციის არსებული მოდელი არ მოსწონთ, თუმცა ობიექტური რეალობიდან გამომდინარე ტარიფების ზრდის საჭიროებას ხედავენ. განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა სექტორის ფინანსური მდგრადობა და პაციენტებისთვის ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მიღება კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ვემხრობი DRG-ის პირდაპირ კეთვით, რომელიც საკმაოდ რთულია და ძნელია და რატომღაც ამ წლების მანძილზე ვერადავერ დაინერგა. ტარიფიკაციას ესე მოჭრილ, ასე ვთქვათ, ჭერს თავისთავად არ ვემხრობი, იმიტომ რომ ეს ტოვებს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს და ძალიან ბევრ ისევ და ისევ მზარდი ფასების გათვალისწინებით ის თემა არის, რომ და კლინიკა თავისთავად იძულებული იქნება და ამას პირდაპირ ამბობენ ექიმები და არც მალავენ, რომ ხარისხის ფონზე მოხდება სერვისის გაუარესება. იმიტომ მიზანი არის სერვისის გაუმჯობესება, ხო? ამიტომ ვიძახი, კომპლექსურად და გლობალურად უნდა შეიხედოს ეს ჯანდაცვის დაფინანსების და ზოგადად ჯანდაცვის პოლიტიკის ჭრილში, ხო? რას ემსახურება, რა არის მიზანი? თუ კი ხარისხიანი მომსახურების სერვისების მიწოდება, მაშინ ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული ტარიფიკაცია, არ ვიცი, არ ედრება ამას, ამიტომ არ ვემხრობ. ის რომ ტარიფიკაცია აუცილებელია, ამას სამათი ყოველშვას ჩემთვის არ არსებობს ამაზე კითხვის ნიშანი, მაგრამ კითხვის ნიშანი არის იმ მეთოდოლოგიასთან, როგორ ხდება ამ ტარიფის განსაზღვრა, და კითხვის ნიშანი არის იმ პროცესთან, რამდენად განსაზღვრის პროცესში ინდუსტრია საქმის კურსშია, როგორ ხდება ეს პროცესი და რის საფუძველზე იწვება. უნიფიცირებული ტარიფების გადახედვის საკითხზე ჯერ სამედიცინო სექტორს არც პარლამენტიდან და არც პრემიერის აპარატიდან გამოხმაურებიან და გადაწყვეტილებას მიიღებს მათ შორის ჯანდაცვის სამინისტრო, არც ამის შესახებ არის ცნობილი. თუმცა ერთადერთი საზოგადოება იცის, რომ უწყებას დაგეგმილი აქვს უნიფიცირებული ტარიფების მოდელი კარდიოქირურგიისა და რეანიმაციის გარდა სხვა ნოზოლოგიებზეც გაავრცელოს.